მოგესალმებით, შუა დღე მშვიდობით. ჩვენ მოძვირფასებო დაიწყო შუა დღე 2:30-ია და ჩვენ ძალიან საინტერესო თემები დარტვითული გადაცემა გველის წინ, ასე რომ აუცილებლად უნდა დარჩეთ ჩვენთან ერთად და გაატაროთ შუა დღე ერთულოვნებაზე და მე პირდაპირ გადავალ ჩვენს პირველ თემაზე, რომელიც არის ძალიან საინტერესო და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბაზაზე ხორციელდება ინგლისური ენის საზაფხულო სკოლა საქართველოში, ბაქსუთის საერთაშორისო სკოლის სახელით არის ცნობილი, უკვე მე-7 წელია ეს ძალიან საინტერესო პროექტი ხორციელდება და უშუალოდ მისი ხელმძღვანელები არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, მე წარმოადგენ მათ, ბატონი ენტონი ჰოულანდი, ბანაკის კურსის დირექტორი, მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და ასევე ქალთონი თამარ დემეტრაძე, აკადემიური ნაწილის ხელმძღვანელი, მოგესალმებით და გიხარია რომ ჩვენთან პირადად მივიღებთ თქვენგან ინფორმაციას თუ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესები. ბატონ ენტონით დავიწყებთ და დაგვეხმარება ქალთონი თამარი. მინდა გითხოთ, როგორ მიმდინარეობს სლევანდელი წელი, როგორც ვიცით, უკვე მე-7 წელია, რაც ეს ძალიან საინტერესო პროექტი წარმატებით ხორციელდება საქართველოში. So as we know that this is the 7th year that this project goes on and can you evaluate this year and the course that goes on right now? Well, then I joined Buxwood School at the beginning 7 years ago and მე ბაქსუდის სკოლაში ვერთი პირველივე წელს, როდესაც დაიწყო საზაფხულო სკოლის ბანაკი. And when I came 7 years ago, we started the summer school. And I have to say what a wonderful thing it was, the summer school that was started and organized by the Ministry of Education here. მინდა ვთქვა, რომ სკოლა 7 წელი დაიწყო და ამას ორგანიზება და სათავე ჩაუყარა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ რამდენად შესანიშნავია ყოფნა ზოგადად ბანაკში. And over those 7 years we've learned a lot to Moon and I, and we've improved and made the summer school a better summer school each and every year. ჩვენ წლიდან წლამდე ვიხვეწებით ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ვსწავლობთ და ვაუმჯობესებთ ყოველწლიურად მთლიანობაში კურსს. And the forefront of our mind has always been what can we do to make this summer school better for students, not so much for ourselves. ყველაზე მთავარი ჩვენთვის, რაც ყოველთვის პირველ პლანზე იწევს, როდესაც საუბრობთ საზაფხულო სკოლაზე, არის ის, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ საზაფხულო სკოლა ისე, რომ ეს იყოს ყველაზე მეტად საინტერესო ბავშვებისთვის და არა უშუალოდ ჩვენთვის პროექტის შემქმნელებისთვის. And being from Buxwood School in the UK and Buxwood School here, where the summer school is, we wanted to implement the Buxwood way in the summer school because we know Buxwood way is a successful way of teaching children to be academically minded and have been successful in their studies. გამდინარე იქიდან, რომ საზაფხულო სკოლა ბაქსუდის სკოლასაც აქვს, რომელიც დიდ ბრიტანეთში მდებარეობს, ჩვენ ცხადია, გვინდა რომ რაღაცნაირად ინტეგრაცია გაუკეთოთ ამ კულტურას, რასაც საზაფხულო სკოლა ბაქსუდი და საზაფხულო სკოლა ბაქსუდი საქართველოს ქვია და ამიტომ ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი ერთიანობაში მოვიყვანოთ და დავხვეწოთ და გავხადოთ უფრო და უფრო საინტერესო. The main thing at the school of course is learning English. ცხადია, მთავარი პრიორიტეტი არის ინგლისური ენის შესწავლა სკოლაში. However, included in that is we want to help students, we want to teach them lessons of life. და ცხადია, ამასთანავე ჩვენ გვინდა რომ მათ ცხოვრებისეული გამოცდილება მივცეთ და ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაში უკვე რაღაცა უფრო მეტი გაკვეთილების გარდა მიიღონ ბანაკისგან. So we running in tandem with learning English, we teach them how to be independent. For example, every morning we have a room inspection. ჩვენ მათ ყოველდღიურად ინგლისური ენის გარდა ვასწავლით, თუ როგორ უნდა გააკეთონ რაღაცაერთ ინტეგრაციაში, როგორ უნდა მოიყვანონ ყოველდღიური ცხოვრებისათვის აუცილებელი მნიშვნელოვანი საკითხები. მაგალითად, ჩვენ ყოველდღე გვაქვს ოთახის ინსპექცია და ახლა იტყვის Mr. Holland, what is the main idea of this morning inspection is that? Yeah, is it the student has to wake up, make his bed, clean himself, clean his room with other students. They have to collaborate and work together, and we have for this particular year we have 16 dorms and we choose the best cleanest dorm and in boys and girls. It's a great way to start the day as well. ეს არის ტრადიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ გოგონები და ბიჭები, რომლებიც ცხადია ერთ ოთახში თანაცხოვრობენ, ციცუფთავეზე მოწესრიგებულობაზე პასუხისმგებლები არიან თანაბრად ყველა. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ბრიტანული დისციპლინა, რომელიც საქართველოში ბანაკების დროს შემოვიტანეთ. ისინი ვალდებულნი არიან, რომ მოაწესრიგონ თავიანთი ოთახი, თავიანთი თავები ცხადია და ყოველდღე, როდესაც ბატონი ჰოულანდი შედის ოთახში, არჩევს საუკეთესო გოგონების დორმს, ეგრეთ წოდებულს, იმიტომ რომ დორმი ნიშნავს საცხოვრებელ ადგილს და საუკეთესო ბიჭების დორმს. And then after room inspection the students then line up for breakfast and a big emphasis on our summer school is being on time and not to procrastinate with our time,
to be on time and to stand in line and to stand in a good order that's well organized. Ეს რიგი რომ შევაჯამო არის ყველაზე მთავარი საზაფხულო სკოლისთვის. ამიტომ როდესაც გაევლიან უკვე ეგრეთ წოდებულ room inspections, მოსწავლეები ხაზში მოწესრიგებულად დგებიან საუზმის წინ და თითოეული ჰაუზი უკვე ადის და მიირთმევს თავის საუზმეს. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რადგან ისინი სწავლობენ მოწესრიგებულად, დისციპლინაში არიან უკვე და რუტინულად აქვთ ეს ასე ვთქვათ წესები და ჩვეულებები ნაკადის განმავლობაში. And then once we stand in line, interestingly if students are late, which happens, we have them forfeit. They have to do cleaning duties, washing dishes, cleaning the schoolyard, and things like that. And to emphasize the importance of being on time. ცხადია, ხდება ისე, რომ მოსწავლეები განსაკუთრებით ისინი, რომლებიც პირველ წელს გვერდდებიან, რაღაცნაირად ამ რუტინას უნდა შეეჩვიონ და ბუნებრივია ზოგიერთი მათგანი იგვიანებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ჩვენი წესები და ყოველი დაგვიანების შემთხვევაში მათ იციან, რომ ამას მოყვება კონკრეტული სანქციები და ისინი დაკავდებიან სხვადასხვა საჭირო საქმიანობით, მაგალითად დაასუფთავებენ სკოლის ტერიტორიას, მოედანს და ასე შემდეგ. ანუ იციან, რომ ამისთვის მათ უნდა გადაიხადონ და გადახდა შესაძლოა ჩვენთან დისციპლინარული ზომებით და შრომით ხდება ცხადია. It's a wonderful thing seeing Georgian boys wash dishes. ძალიან საინტერესოა თუ გინახავთ, როდესაც დაგვიანებული ბიჭი მაგალითად ავა სამზარეულოში გაიკეთებს წინსაფარს და მიეხმარება ქალბატონს, რომელიც მაგალითად ალაგებს და ასუფთავებს ჭურჭელს და გარიცხავს მასთან ერთად ჭურჭელს და ამით გამოიყენებს თავის დანაშაულს. და ეცდება რომ მეორე თაღად გაიმეორებს. And then they try never to do the same thing because they have to wash something, right? It does work, it works. და ეს ძალიან კარგად მუშაობს. Then we do what we do, we divide the students into houses. This particular year we have 12 houses, a bit like Harry Potter. ეს დაახლოებით არის ჰარი პოტერის სისტემა, ყოველწლიურად 100-ია, წელს გვაქვს 12 ჰაუზი, 12 საკლასო ოთახი და ეს ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა მოსწავლეები არიან ერთ კონკრეტულ ჰაუსში გადანაწილებულები და მთელი ნაკადის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობებით ერთმანეთს ეჯიბრებიან. This is a kind of competition at the Harry Potter is. And so we have the 12 houses, they sit together. They eat food together and we have and we have things like they're not allowed to put their elbows on the table, they have to take their hat. When they want food they have to pass it to each other and they cannot leave until everybody's finished eating. And then we get to the most important part of the and English lessons. And the teachers we chose, we like to use the expression creme de la creme, the best of the best. The teachers are well trained. Speak English well, so a very high level. And the teachers are trained by myself and Tamuna. To make the lessons interesting, interactive, fun. Კაპიტული უნდა იყოს საინტერესო, ინტერაქტიული, მხიარული, just kiss. Keep it simple and stupid. ჩვენ გვაქვს გამოთქმა. Because it's 4 hours a day. We want them to be able to enjoy. We have 3 hours of general English, then we have a fun English lesson called the Slice of Britain. ჩვენ გვაქვს ყოველდღურად სამი გაკვეთილი, ამას დამატებული slice, რომელიც არის ბრიტანული კულტურის ელემენტებით გაჯერებული გაკვეთილი და უფრო მეტად სახალისო ცხადია ვიდრე ზოგადი ძირითადი ინგლისური. თუმცა იქაც ვთქვათ, რომ ინტერაქცია გავაკეთეთ. We try to compare the British culture with the Georgian culture because both cultures have a rich history. True. And it's wonderful to compare and to see how things are same, how different things are. And it's a lesson that the students really enjoy. ეგრეთ წოდებული slice of Britain-ის გაკვეთილი ყოველთვის ინტეგრირებულია ხოლმე სხვადასხვა ქვეყნის კულტურასთან, მათ შორის საქართველოს კულტურასთან. ამიტომაც გაკვეთილი არის ინტერაქტიული, საინტერესო და ჩვენ ვადარებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს ტრადიციებს, ბრიტანულ ტრადიციებს და ბავშვები ამით ძალიან ხალისობენ და ძალიან აინტერესებს. And implemented within this slice of Britain book that Tamun and I both wrote ourselves. ციგნი, რომელიც ჩვენ ერთად შევიმუშავეთ და ერთად დავწერეთ, ინტეგრირებულია. We have the students write a daily diary about their activities, things they've done, the friends they've made. So when, and they take this book home, so they've kind of got hard evidence they were at a summer school and memories of what a great time they had. Წიგნი არის ცხადია, slice of Britain, მაგრამ უკვე მეორე წელია დავამატებ. This is for the last 2 years that we have introduced this part. ეს არის ეგრეთ წოდებული learning portfolios ნაწილი, რაც გულისხმობს, რომ მოსწავლეები ყოველდღიურად მასწავლებლებისგან, როდესაც გამოდიან გაკვეთილებიდან და გაკვეთილების ბოლო 5 წუთს იტოვებენ იმისთვის, რომ შეასწონ დღის განმავლობაში რა აქტივობები გაიარეს მათთან ერთად. ეს არის ერთგვარი დღიური, რომელიც როდესაც ბავშვი მიდის სახლში, რჩება და შეუძლია ნებისმიერ დროს გადაფურცლოს თუ როგორ გაატარა თავისი 21 დღე, როგორც აკადემიურად, ასევე არააკადემიურად. And then again we after that we have our lunch and then it's afternoon is activities.
We try to have it on a British theme. Lots of football, Champions League, volleyball for girls, and then we have arts and crafts. We do things like paper mache balloon, face mask. ეს არის face art, რომელიც ყოველ ნაკადზე ტარდება ხოლმე ბავშვების სპეციალურად ხატებიან სხვადასხვა საღებავებით და გამოდიან და წარმოდგენებს მართავენ. ასევე paper mache balloon, ეს არის ერთგვარი. How to translate even I don't know paper mache balloon. ეს არის ტრადიციული თამაში, როდესაც ბურთს ბერავენ და შემდეგ გარედან დეკორაციას უკეთებენ და საუკეთესოთა შორის საუკეთესო ასევე იმარჯვებს. ეს არის arts and crafts-ის ნაწილი, ხელკეთი, ხელსაქმე. ასევე გვაქვს სილიჰეთის შეჯიბრებები, ძალიან ბევრი, ბევრი საინტერესო აქტივობები დღეს გამოვიყენებთ. ასე ძალიან საინტერესო ხა გვისმენ ჩვენ მაყურებელი და ალბათ გაუჩნდა კითხვა როგორ შეიძლება მოხდეს აქ ადამიანი როგორც ვიცით რამდენი ასეული კანდიდატიდან შემდეგ ირჩევა მინდა ხალხო თავად კითხო თქვენ რომ აი დეტალურად გამომარტო ჩვენს მაყურებელს რა ასაკიდან არის შესაძლებელი ბანაკში მოხვედრა და რა უნდა გააკეთოს ამისთვის კი ბატონო ბანაკში ჩვენ ზოგადად სამინისტროს მიერ ორგანიზებულ ბანაკში ხდებიან ის მოსწავლეები რომლებიც ოლიმპიადაში იღებენ მონაწილეობას ეს არის ოლიმპიადა რომელშიც მე-10 და მე-11 კლასის მოსწავლეები სხვადასხვა საგნობრივი ჯგუფით გადიან პირველი ტური, მეორე ტური და უკვე მესამე ტურში გამარჯვებული მოსწავლეები სხვადასხვა საგანში ხვდებიან ჩვენთან ბანაკში. წელს გვაქვს ბანაკი სამ ნაკადად, თითოეულ ნაკადზე ყავს 200 მოსწავლე და მთლიანობაში, მთლიანი კურსის დასრულების შემდეგ ჯამში 36 მოსწავლე მიემგზავრება დიდ ბრიტანეთში. ეს კიდევ ერთი საინტერესო თემაა, რომელსაც უფრო დეტალურად მე ალბათ შემდეგ გავშლით, როდესაც ჩვენთან შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს მასშტაბით 600 საუკეთესო მოსწავლე იქნება არის ხოლმე შერჩეული და მოდიან, მათ შორის კიდევ უფრო მეტად წარმატებული 21 დღის განმავლობაში საუკეთესო უნარჩვევების გამოვლენის შემდეგ აქტივობებში და აკადემიურ და არაკადემიურ ნაწილში გამარჯვებული 12 მოსწავლე 8 რეგიონიდან და 4 თბილისიდან იღებს ასე ვთქვათ ვიზას და კარდ ბლანშ მასწავლებლებისგან და შესაბამისად ლიდერებისგან და ხვდებიან უკვე ბრიტანეთის სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ბანაკებში, მათ შორის ბაქსუდის სკოლის ბანაკში, რომელიც საზაფხულო სკოლის ფორმატია ცხადია. კი ბატონო, გასაგებია. ასევე მინდა ვკითხო ბატონ ენტონს, ძალიან საინტერესო საუბრობდით იმ პროგრამაზე, რომელიც შემუშავებულია. In an interesting way about the program that we have created and now they have several questions. ეს პროგრამა საინტერესო ყოველ წელს ხალისდება და ახალ-ახალი კონცეფციები ემატება თუ ეს არის წლების მანძილზე შემუშავებული გარკვეული პროგრამა რომელიც აი მიმართულია whether we have the basis of the program and then put up and build up new things or we have one and the same annually yeah well what Of course things have to be updated things have to be changed because we have so many students returning each and every year so, personally myself and Tamuna I teach every single class ყოველწლიურად პრაქტიკულად ყოველ კლასში შევდივარ და ვასწავლეთ ჩვენით ჩვენ სასწავლო კურსებში and within that lesson I ask the students what things do they like about the summer school and what things they dislike what things can we change თავის მიზეზი რატომაც შევდივართ არის ის რომ ყოველწლიურად ჩვენ თვითონვე გავიგოთ და მოვისმინოთ მოსწავლეებისგან რა მოსწონთ, რისი დახვეწა არის საჭირო, რა სთვლიან რომ არის შესაძლებელი ამ პირიქით უფრო მეტად დაუშვათ გასაკეთებელი ამ პერიოდში და ამის მიხედვით ცხადია უკვე წლიდან წლამდე ჩვენ მათ გემოვნებაზე მორგებულად ვართ და მაქსიმალურად ვთვლით ვიყოთ flexible British word მათი ინტერესებიდან გამომდინარე. And also we do a survey or we give the children a feedback form that we get the students to fill in so we can get feedback. ყოველი ნაკადის ბოლოს რა მოეწონა დაწყებული აკადემიური ნაწილით და მთავრებული accommodation-ით და ზოგადად ამას ყველაფერს ხადია ანონიმური ფორმა აქვს ყველა მოსწავლე უბრალოდ უთითებს რა მოსწონს რა არ მოსწონს რა არის დასახვეტი და ამას უკვე წინდან წლამდე ვცდილობთ რომ მეტნაკლებად And also we get the teachers the activity leaders we talk to them as well მასწავლებლები, აქტივობის მენეჯერები და ხელმძღვანელები და ცხადია მათთან ერთადაც, როდესაც გეგმავთ საზაფხულო სკოლის წელს, მათთან ერთად ახალ-ახალ სიახლეებს ერთად And myself as a course director. I have a master's degree at PGCE, so I do a lot of research on the latest methodology of teaching. What's the best way to teach teenagers? და მუდმივად ინტეგრაციას ვაკეთებ არსებულ მეთოდებს და ვცხადი ახალ-ახალ სასწავლო მეთოდებსაც ვუნებებ. And the start of every stream, I do a workshop on these new ways of teaching. მე ყოველი ნაკადის დასაწყისში ეგრეთ წოდებული ეფექტური სწავლების, სწავლა-სწავლების სხვადასხვა მეთოდები, რომელსაც უკვე ვუზიარებთ პედაგოგებს, რომლებიც კონკრეტული ნაკადის And if we compared the first year to year number 7, you'll not see a completely different school but you'll see a lot better organized school. შევადარე პირველ წელს მე-7-დან ცხადია რადიკალური განსხვავება არ არის, იმიტომ რომ სტანდარტი თავიდანვე სტანდარტია და იმას მიუყვებით, იმიტომ რომ მაშინაც კარგად ვაკეთებთ. Pedagogically speaking, activity wise,
The school is a. Magram odmiot qoltsliura ditsleba rogo. It's a wonderful school. To use a Georgian word, it's magaria. Ასე საინტერესოა მე მინდა გითხოთ ორივეს რა უნდა გააკეთოს ახალგაზრდამ რომელსაც სურვილი აქვს რომ მომავალ წელს მოხდეს აი ამ ძალიან საინტერესო ღონისძიებაზე საინტერესო ბანაკში რას ურჩევდით თქვენ მაგალითად აქვს სურვილი რომ მომავალ წელს მოემზადოს აქ ალბათ აუცილებელია ინგლისური ენის უყოფილო ცოდნა და ის უნარჩვები ცხადია ყოველწლიურად როდესაც მაგალითად მე-10 კლასელი მოსწავლე მოდის ჩვენთან მას მომავალ წელსაც აქვს შანსი ცხადია ისევ და ისევ განათლების სამინისტროს მიერ ორგანიზებული ოლიმპიადით მოხდეს ჩვენთან როგორც მოსწავლე თუმცა ამას გარდა ყავს ისეთი მოსწავლეები რომლებიც უკვე მე-12 კლასში გადადიან და პრაქტიკულად არანაირი შანსი არ აქვთ იმიტომ რომ ვერანაირი ოლიმპიადა ამ შემთხვევაში მათ ვეღარ დაეხმარებათ სკოლას ასრულებენ და გადადიან უკვე ცხოვრების ახალ ეტაპზე და ახალ საფეხურზე სწორედ ამიტომ ჩვენ ბოლო რამოდენიმე წელია 4 წელია თუ არ ვწდები შევიმუშავეთ head prefect-ების სისტემად trying to explain what the head prefect system is ეს გულისხმობს იმას რომ მოსწავლეები რომლებიც წარმატებულები იყვნენ ჩვენთან წლიდან წლამდე თანამშრომლობით თუნდაც იყვნენ ინგლისში წასულები ბანაკიდან ან უბრალოდ ძალიან აქტიურები იყვნენ როგორც აკადემიურად ასევე არაკადემიურად ვაძლევთ შანსს რომ ეგრეთ წოდებული volunteering-ის ფორმით მოხვდნენ ჩვენთან და ეს ყოველწლიურად დაახლოებით 200 volunteer-ი უგზავნის mails ბატონ ანტონის და მე შესაბამისად რომ მოხვდნენ ჩვენთან ბანაკში ცხადია ჩვენ მათ დიდი რუდუნებით ვარჩევთ იმიტომ რომ ყველა ერთმანეთზე უკეთესია ცდილობთ გოგონები და ბიჭები თანაბრად გავანაწილოთ და ეს მოსწავლეები უბრალოდ როგორც ჩვენი თანაშემწეები როგორც ასისტენტები ბრუნდებიან ჩვენთან საზაფხულო სკოლაში და ლიდერებს ეხმარებიან სხვადასხვა დაცულია აუცილებლად ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ქრიდან უფრო არის ორივეგან თანაბრად ამ active which should the age be girls or boys I think both equal 50-50% they all want to come and be here ამას გარდა უკვე მე გავავრცელებ ამ თემას რადგან შევეხეთ ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ თვითონ ჩვენი ბანაკის მაგალითად წინაწლების მონაწილეებს აქვთ საშუალება უკვე როდესაც ხდებიან სრულპლავანები თავიანთი CV სამოტივაციო წერილი გამოაგზავნონ იმიტომ ჩვენ ყოველწლიურად ასე ვთქვათ სისხლის შეცვლას ვემხრობით ბანაკში და გვინდა რომ მუდმივად ახალი სიახლეებით ახალი თაობა წამოვიდეს და დანერგოს ის სიახლე რომელიც მათ დაუშვათ გამოცდილებიდან გამომდინარე მიიღეს ამიტომ ყავს ისეთი მოსწავლეებიც ბანაკში ყოფილი მოსწავლეები მაგალითად ამნაკაძე ახლობთ 5 რომელიც იყო წინა წლებში ჩვენი მოსწავლე რომელიც წავიდა ინგლისში ან არ წავიდა ინგლისში უბრალოდ იყო აქტიური მოსწავლე შემდეგ გახდა ჩვენი HP და უკვე HP-ს მერე ასე ვთქვათ მესამე ეტაპი გაიარა გასაუბრება ჩემთან და მისტერ ჰოლანდთან და მოხდა ჩვენთან უკვე დასაქმებული ლიდერი რომელიც ხადია აიღებს ხელფას და ეს არის კიდევ ერთ-ერთი მოტივაცია ამ ბავშვებისთვის რომ რაღაცნაირად ჩართულები იყვნენ წლიდან წლამდე ამ პროექტში ცდილობთ რომ დავასაქმოთ კიდევაც ხალისიანად გაატარონ დრო და შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია მარტივად მინდა აღვნიშნო რასაც განათლების სამინისტრო აგერ უკვე მრავალი წელი ანხორციელებს ასე ძალიან საინტერესო როდესაც ეს თქვენ ახსენეთ რეგიონების ჩართულობა და ეს მნიშვნელოვანია თუ არის მაგალითად რეგიონებიდან აქტიურობა ესეც ყავს მაგალითად რეგიონებიდან ცხადია ზოგადად რადგანაც ეს არის ოლიმპიადა რომელიც საქართველოს ყველა რეგიონში ხორციელდება ბავშვები პროპორციულად ჩვენთან არიან მაგალითად როგორც თბილისიდან ასევე სამცხე-ჯავახეთიდან ის რაიონიდან არიან ჩვენთან წელს მოსწავლეები და ყოველწლიურად არიან სვანეთიდან შესაბამისად ყველა სკოლა რომელიც ჩართულია რესპუბლიკურ ოლიმპიადაში ყოველს თანაბრად აქვს საშუალება მოხდეს ჩვენთან და მიიღოს ეს 21-დღიანი გამოცდილება. ასე თუ გქონდათ პრეცედენტი რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პიროვნება ყოფილა ჩვენი წელს ბოლო რამოდენიმე წელია ამის ანუ ეს არ გქონია თუმცა 2010-2011 წელი იყო თუ არ ვწდები რომ კონდა, როდესაც უსინათლოები ყავდა ბანაკში და ჩვენივრად მოხდა მათი ინტეგრაცია. ანუ ეს პრეცედენტით პრეცედენტი გვაქვს, ხადია და ალბათ წინა წლამდე რაღაცნაირად ეს ყველაფერი უფრო მეტად. კი ბატონო. ასევე მინდა ვკითხო საუბრის დასასრულს, ვკითხოთ თქვენი შტაბიჭლებები ქართული ხალხის შესახებ და იმ გოგობიჭების შესახებ, რომლებიც ბანაკში მონაწილეობენ და ძალიან აქტიურები არიან. The reason I come back, I teach in the Middle East, and one of the reasons I come back to the Republic of Georgia and teach is because of the children. The students are the, I'm not just saying this because I'm on TV, but the children are the best children I've ever taught in my life. ბატონი ენტონი ასწავლის და ხელმძღვანელობს ენის დეპარტამენტს ომანში, ეს არის ახლო აღმოსავლეთი და ყოველწლიურად მოდის უბრალოდ იმიტომ რომ აი ამ შესანიშნავ გოგობიჭებთან ერთად გაატაროს დრო და ზოგადად ძალიან უყვარს საქართველო. Yeah, and one of the reasons that they are good students because the students that come to this summer school have worked for 9 months to be here.
taken 3 exams. მნიშვნელოვანია რომ ისინი ყოველწლიურად 9 თვის განმავლობაში მუშაობენ იმისთვის რომ საბოლოო ჯამში მოხვდნენ პროექტში. უამრავი გამოცდაა რომელსაც აბარებენ და ამის შემდეგ ხვდებიან ჩვენ. And they're well behaved. ძალიან დისციპლინირებულები არიან. In class they when you teach them they want to learn. ისინი მოსწავლეებს საკუთარ თავს მოსწავლო და ეს რეალურად არის ძალიან დიდი ფუფუნება. It's a dream job. ეს ჩემთვის არის საოცნებო სამუშაო. Excellent teachers, excellent staff. ყავს შესანიშნავი გუნდი, შესანიშნავი მასწავლებლები და ცხადია საუკეთესო ბავშვები. And coming back to Georgia every year, I enjoy the food as you can see I need to lose weight. ალბათ ხედავთ რამდენად მომწონს ქართული კულინარია და ტრადიციები და მეტყობა კიდევ გემრიელია. And it's an added bonus to teaching wonderful children. ამასთან დაუმატებთ შესანიშნავ ბავშვებს, რომლებსაც სწავლა უნდა, ცხადია ეს არის. It's a paradise, Mr. Paul. Yeah, for me it is. And I hope someday to come and live here and work. იმედი მაქვს ერთხელ ჩამოვალდა სამუდამო დავრჩები და ვასწავლი და ვიცხოვრებ საქართველოში. We're always welcome. ძალიან დიდი მადლობა ყველა ქართველი სახელით ესე თბილისის პრობისთვის. Thank you from whole Georgia for such warm and kind words. აკვე დაგემშვიდობებით გისურვებ წარმატებებს და იმეც ვიტოვებთ რომ ყავთებით ჩვენი გაცემის თემარი და ვისაუბრებთ განათლებაზე და ვისაუბრებთ განათლებულ მომავალზე. Every time you're welcome here in this TV. დაგუებულ შევახსენებ ჩვენ გაცემის სტუმრები გახდნენ ბაქსუდის ბანაკის კურსის დირექტორი ბატონი ენტონი ჰოულანდი და თამარ დემეტრადი რომელიც აკადემიურ ნაწილს ხელმძღვანელობს ვემშვიდობებით ჩვენ სტუმრებს ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას უკვე მეორე ბლოკში გიბრუნდები ძალიან საინტერესო ფესტივალზე ვისაუბროთ ასე რომ არავითარ შემთხვევაში არ გადართოთ დარჩით ჩვენ სარხსა